გამარჯობათ, მე მაია მქვია, საქართველოდან ვარ. რა ქვია თქვენს ქვეყანას? საქართველო? ქართული ვნების ახალ ობიექტს სინამდვილეში საქართველო რუსეთი ჰგონია. რუსეთზეც საკმაოდ ბუნდოვანი წარმოდგენა აქვს. უკვე 38 წლისაა. სახელად მარიო ჩიმარო ქვია და ქალაქ მაიამიში ცხოვრობს. ვიცი რომ რუსეთი ოდესღაც ძალიან დიდი ქვეყანა იყო. ბევრი პატარა ქვეყნისგან შედგებოდა. თქვენც მისი ნაწილი იყავით, არა? ისე ერთი რუსი მსახიობი გავიცანი ამას წინათ, ოლეგი ერქვა. სამწუხაროდ გვარი არ მახსოვს. ეგ ოლეგი ქართველია? არა, რუსია. აი სასკები გადაეცით? წინდებს რატომ? წინდებს, რომ გაკაცი. თბილისში. თბილისში ხო არ შეცდეს? ზოგადად გადაიღოს. ან მე მგონი კარგად ექნება, დიდი ფეხები აქვს, დავილაპარაკო. ხანდაზე ასეთი ფანკლუბი რომ აქვს, ჯერ არ იცის. ისე ხუანს შინაურობაში მაიამიში ზეცახიან. რას იცავ? პროფესია აქვს ასეთი. როცა მაყურებელი შენი გმირის სახელს გეძახის, ეს ნიშნავს, რომ სამუშაო ბრწყინვალედ შეასრულე. მე მთელი სულიერი სამყარო ჩავაქსოვე იმაში, რომ ფარულ ნებაში ჩემი როლი ბუნებრივი გამოსულიყო. საკმაოდ სერიოზული მოსამზადებელი სამუშაოების ჩატარება დამჭირდა როლი ბოლომდე რომ გამეთავისებინა. მე ხომ უბრალო გაუნათლებელ გლეხად უნდა ვქცეულიყავი, რომელსაც დიდი სიყვარული შეუძლია. ჩემი გამოცდილება, ემოციები, ფიზიკური მონაცემები მთლიანად ამ როლს მოახმარე. ალბათ ასე ამიტომაც შეიყვარა ხუანი მაყურებელმა. ამბობს რომ თვითონ სულ სხვა კაცია. ასეთ თმაგაჩეჩი მაჩოს რომ ადარებენ ხშირად არ სიამოვნებს. გავს თუ არა რამით? არა, გონი არც არაფრით. ხუანი ხომ უბრალო მიწის მუშაა. ამ ადამიანს არანაირი განათლება არ გააჩნია. თუმცა დიდ ცხოვრებისეულ სიბრძნეს ფლობს. იცით, არსებობს ასეთი ხალხი, რომელსაც არასდროს უსწავლია სკოლაში, მაგრამ ყველაფერი იცის ამ ქვეყნიური ცხოვრების შესახებ. ბაბუა ჩემი იყო ასეთი. პატარა მარიო კუბაში დაიბადა. ამბობს, რომ ბავშვობის მოგონებები დღესაც მის ცხოვრებაში ყველაზე მძაფრია. ჩემი სოფელი ულამაზესია კუბაში. იქ ჩემი ბაბუა ცხოვრობდა. მასთან არდადეგების დროს ჩავდიოდი ხოლმე. ბაბუამ ნამდვილ ცხოვრებას მაზიარა. მასთან ერთად ვწალობდი, როგორ უნდა გამკლავებოდი ცხოვრების ეულ სიძნელეებს, რათა ნამდვილ მამაკაცად ვქცეულიყავი. და მგონი, ვიქეცი კიდეც არა? ხუანი ამ დროს მოგონებებმა გაიტაცა. ბაბუა ნამდვილი მიწის კაცი იყო. დიდ ცხოვრების ეულ სიბრძნეს ფლობდა. საოცარი ინტუიცია ჰქონდა. ყველაფერი რაც დღეს ვიცი ამ ქვეყნიურ ცხოვრებაზე, ბაბუა ჩემის დამსახურებაა. ერთხელ მდინარეზე წამიყვანა და მითხრა: მარიო, დღეს შენ უბელო ცხენით მდინარე უნდა გადაცურო. მაშინ 5 წლის ვიყავ. ცხენთან ერთად ცურვა ადრე შემეცო, მაგრამ მდინარე არასდროს გადამეცურა. შეუყევით წყალს. თავიდან თითქოს ყველაფერი კარგად იყო. შემდეგ კი უეცრად ცხენი ფეხებიდან გამომეცალა. შუა მდინარეში სრულიად მარტო დავჭი. და მოუკიდებლად ცურვა არ შემეცლო. მივხვდი რომ ვიძირებოდი. ბაბუა ჩემი კი ნაპირთან იდგა და მეძახდა: მიდი, მიდი, მიდი მარიო, ხელი მოუსვი, ჩაისუნთქე და გაცურავ. ნუ გეშინიე. ამ შეძახილმა იმდენად გამამხნევა, რომ ყველაფერი ზუსტად ისე გავაკეთე, როგორც ბაბუამ მიგანახა. და გადავჭი. აი ასე ვისწავლე ცურვა. დღეს ერთ-ერთ საუკეთესო მოცურავედ ვითვლები. დაიწყო მოდებნა გაბრიელას. ჩემი მიზანია იმ ადამიანის სხეულში ჩავსახლდე, ვის როლსაც ვასრულებ. რა მნიშვნელობა აქვს მას ხუანი ერქმევა თუ სალვადორი? ეს მე ვარ, მარიო. ჩემი განცდებით და ემოციებით. ქალები? ქალებს ხუანი უყვართ, კიდევ სალვადორი. მარიო კი სულ სხვანაირია. ოღონდ ახლა არ მკითხოთ როგორი. მე მგონი ეს ისედაც ჩანს, არა? შენ ჩვენი საყვარელი სახიობი ხარ. ყოველთვის ვუყურებ თქვენ
სერიალს თავი არ მოგვანასრო. მედიკო დალი მზია ნათელა სამრიკო დალი. საგან ეჯო. ახლა ყველაზე რთული მომენტი დგება. ძალიან გთხოვთ, ცუდად არ მიიღოთ მათ თქვენ ძალიან უყვარხართ. ჩათვალეს რომ მართლა ხუანი იყავით და ფეხზე გციოდათ. ეს წინდებია. ძალიან დიდი მადლობა საჩუ ქრისტეს. წერილისთვის და ამ თბილი სიტყვებისთვის ახლა რომ წამიკითხეთ. მე ჯერ ისევ ახალგაზრდა ვარ. ვაპირებ ბევრი ვიმოგზავნო. მერწმუნე, საქართველო აუცილებლად იქნება ის ქვეყანა, სადაც ადრე თუ გვიან აუცილებლად ჩამოვალ და პირადად გეტყვით რომ მიყვარხართ. მომანათებს შენი სახე და თვალების ჩანჩქერი. ბევრი კოცნა დაგადევნე ეს ცისა რომ მოგეწია. Cuando te vea amigo ახლა რეკლამის დროს უკვე იმაზე საუბრობენ, რომ სადღაც მაიამიში საერთობნების გრძელთმიან ობიექტ შეიძლება მათი გაგზავნილი წინდებიან შეა. მართალია მაიამიში ზამთარში 30 გრადუსი სიცხეა, მაგრამ მაინც. მე შენ მიყვარხარ როგორ იქნება? მე თქვენ მიყვარხარ. I love you. მე თქვენ მიყვარხარ. მე თქვენ მიყვარხარ. მე თქვენ. ღმერთო ჩემო, რა რთულია. Te cantaré